Pirmul rikshe. Ძალიან ღირსეულად უნდა მივიღოთ ის მოცემულობა, რომელიც გვაქვს. Აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გულოცავ ლევანს ამ გამარჯვებას. Შესაბამისად, ჩვენ, როგორც მანამდე ვთქვით, რომ ნამდვილად არავინ არ იწყებდა არაფერზე სპეკულაციას, უნდა მივიღოთ ის მოცემულობა, რომელიც არის, რომ 52%-მა დაუჭირა ლევანს მხარი. Არის დაუშვათ ნახევარი, რომელიც იზიარებდა იმ პოზიციას, რომელსაც დაუშვათ ჩვენ ვაჟღერებდით. Კარგად მინდა ეს მოდის ყველას, რომ ჩვენ არ გავურბივართ პასუხისგებლობას, არ ვაპირებ მეპირადად ჩასაფრებულ პოზიციაში ყოფნას იმ გუნდთან, რომელიც დღეს არის არჩეული, მაგრამ ამავე დროს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, თქვენ ალბათ იცით, რომ მე ვიკავებ საორგანიზაციო დივნის პოზიციას, რომელსაც რა თქმა უნდა დღესვე ვთმობ, იქენა გამომდინარე, რომ მოგებულ მხარეს, ამ შემთხვევაში მოგებულ კანდიდატს უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა ნორმალურად დააკომპლექტოს ის გუნდი, რომელსაც ის თვლის, რომ უნდა იყოს ეგრეთ წოდებულ წინა პლანზე, ანუ მენეჯმენტში. ეს ძალიან ბუნებრივია, არავინ არ მინდა ჩათვალოს, არც ბოიკოტოთ აღნიშნული გადადგმული ნაბიჯი. ეს არის ჩემი პოზიცია. მე რა თქმა უნდა ვრჩები პარტიის რიგებში, ვაგრძელებ ბრძოლას იმ რეჟიმთან, რომელსაც ჰქვია დღეს ქართული ოცნება. ეს არის მთავარი მოწინააღმდეგე. ასე რომ ამითი, რა თქმა უნდა, ამ არჩევნებით არაფერი არ დასრულებულა, ყველაფერი იწყება. მთავარია, რომ მივიღოთ ის მოცემულობა ძალიან ღირსეულად. სამწუხაროა, რომ ჩემი გადმოსახედიდან იმ გუნდმა, რომელსაც მე წარმოვადგენდი, ვერ გავიმარჯვეთ, მაგრამ ეს მოცემულობაც უნდა მივიღოთ. ეს არის ძალიან დემოკრატიული, ძალიან ნორმალური პროცესი. ასე რომ წარმატებები ლევანს, წარმატებები გუნდს, ჩვენ რჩებით, რა თქმა უნდა, პარტიაში და ვაგრძელებთ ბრძოლას. ბაჩო დოლიძე პარტიიდან ნამდვილად არ დისტანცირდება. დღეს საუბარი და პასუხი ამ რალდებებზე არ მინდა, რომ ჩაითვალოს ამ შემთხვევაში გამარჯვებულ გუნდზე თავდასხმად. ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ რა პოზიციებიც მე მქონდა ამ ხნის განმავლობაში და რასაც ვაჟღერებდი, მე ამ პოზიციაზე და ამ პრინციპებზე ვრჩები, დავრჩები და ვიმუშავებ იმაზე, რომ უფრო მეტი მხარდაჭერა მოვიპოვო პარტიაში. დანარჩენი კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან პრინციპულია, რომ ხელი არ შეუშალოთ ახლა იმ გუნდს, რომელმაც გაიმარჯვა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არ ვაპირებ ჩასაფრებულ პოზიციაში ყოფნას და ფეხის დადებას. მე ყველანაირად გვერდში დავუდგები და სწორედ რომ ახლა რაც შეეხება ნონა მამულაშვილის ამ პოზიციას, თქვენ რაც გააჟღერეთ, მე უბრალოდ არ წამიკითხავს. კიდევ ერთხელ ვამბობ, დღეს ნამდვილად არ ვაპირებ ამ საკითხებზე აქცენტირებას. დღეს ჩვენ უნდა შევხვდეთ ძალიან ღირსეულად იმ მოცემულობას, რომელიც გვაქვს. დღეს არის პარტიის თავმჯდომარე ლევან ხაბეშვილი, ვულოცავ ამ გამარჯვებას და ვუსურებ, რომ ის გეგმები და ის პოზიციები, რომელიც მათ აქვთ, იყოს რეალიზებული. რა თქმა უნდა, ჩვენ მათ გვერდში ვიქნებით. დიდი მადლობა.